გამარჯობათ. მე გახლავართ მაია ნარიაშვილი-კაპანაძე საქართველოდან, კახეთიდან, გურჯაანის რაიონიდან. Უპირველეს ყოვლისა მინდა მადლობა გადავუხადო გლობალური შემოქმედებითი ქალთა ჯილდო 2021-ის ორგანიზირებისათვის გლობალური ტრენერების აკადემიას, რომელმაც მომცა საშუალება გამეცნო თქვენთვის და წარმედგინა ქართული უძველესი მეთოდით დამზადებული კახური ჩურჩხელები, რომლის შესახებაც მინდა დღეს გესაუბროთ მისი წარმოშობის ისტორიაზე და ამავე დროს მისი დამზადების უძველეს ტექნოლოგიაზე. საქართველო ცნობილია როგორც ღვინის საყვანი. ყურძნის წვენს ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-6 საუკუნიდან იღებდნენ. იმ დროს მას ან ღვინოდ გარდაქმნიდნენ, ან აკონცენტრირებდნენ და საკვების დასატკბობლად იყენებდნენ. ყურძნის კონცენტრირებული წვენი ისეთი ტკბილი იყო, რომ თაფლის მსგავსად არასდროს გაფუჭდებოდა და მთავარ დამატკბობლად გამოიყენებოდა მე-15 საუკუნემდე, სანამ ლერწმის შაქარი მსოფლიოს მასშტაბით იაფი და ხელმისაწვდომი გახდებოდა. ამჟამად საქართველოში ყურძნის 500 სახეობა არსებობს. რქაწითელი ყველაზე გავრცელებული ჯიშია კახეთში, რომელსაც აქვს უნიკალური გემოვნური თვისებები და გამოიყენება ჩურჩხელის დამზადებისთვის ტრადიციული მეთოდებით. საქართველოში ეს ნოყიერი და ნატურალური საკვები უძველესი დროიდან არსებობდა. გრძელვადიანი შენახვის უნარის და კალორიულობის, ასევე მცირე ზომის და გემოს გამო ჩურჩხელა მუდმივად განსაკუთრებულ ადგილს იკავებდა ქართველი მეომრების და მწყემსების აბგაში. დღესდღეობით ჩურჩხელა საქართველოს ეროვნული ტკბილეული და მისი კულტურული თვითმყოფადობის განუყოფელი ნაწილია, ხოლო ბოლო პერიოდში ჯანსაღი კვებისადმი მოთხოვნის გამო ჩურჩხელა სულ უფრო და უფრო პოპულარული გახდა, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. რთული სახელის მიუხედავად მას მარტივი შემადგენლობა აქვს. ყურძნის წვენის მოდუღებით მიღებულ ბადაკს დამატებული ხორბლის ფქვილი და მასში ამოვლებული წინასწარ ძაფზე აბნეული თხილეული. ამ მასას, რომელსაც თათარა ჰქვია და არანაკლებ გემრიელი და საყვარელი ტკბილეულია როგორც ქართველებისთვის, ისევე უცხოელი სტუმრებისათვის, სათითაო ჩურჩხელას ვავლებთ ნელა-ნელა. შემდეგ ვკიდებთ ამ ჩურჩხელას და ორი კვირის განმავლობაში ვაშრობთ მას ჰაერზე. ჩურჩხელა აუცილებლად უნდა იყოს დამზადებული ნატურალური და აგრეთვე ჯანსაღი თხილეულისგან, რათა ჩურჩხელაში გაძლოს ამ თხილეულმა მინიმუმ 1 წლის მანძილზე და არ მოხდეს მისი გაფუჭება. არსებობს ინგრედიენტების თანაფარდობის მიხედვით, როგორც კლასიკური, ასევე უფრო მეტი თხილეულით და ნაკლები ყურძნის წვენით ამოვლებული ჩურჩხელა მათთვის, ვინც თხილეულს ანიჭებს უფრო მეტ უპირატესობას. საქართველო ცნობილია როგორც ღვინის საკვანი. აქედან გამომდინარე, არქეოლოგიური გათხრებისას ნაპოვნია ჩვენს წელთაღრიცხვამდე 2000 წლით დათარიღებული ძველი თიხის თასი, რომელზეც გამოსახულია ჩურჩხელის ამოვლების რიტუალი და აგრეთვე ჩურჩხელის შესანახი თიხის სათავსო არის ამავე არქეოლოგიური გათხრებისას აღმოჩენილი. საქართველოში ჩურჩხელის ამოვლების რიტუალი ეს ერთადერთი საქმიანობაა ოდითგან დღემდე, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ აკეთებს ქალი.